აყის სეიფი თუ გინახავთ ავტომობილი, მეგობრებო. ეგ არის Range Rover-ი. Vogue 2016-იანი, თავის დროზე ღირდა 300,000 დოლარი. 4 და 4 ბენზინი, 82,000 კილომეტრი გარბენით. იარაღის სეიფი, ეგ არის ჰოლანდი. შეხედეთ რა ავტომობილია, მეგობრებო. არ ვიცი, ეს არის კაფსულა, დროის კაფსულა. ამას შეხედეთ. აი გრავირება ჰოლანდის ბრენდი რას აკეთებდა? მაკაგონი, მერიდიანი, ეს არის 16-იანი ავტომობილი, 2016-იანი, ბევრი ახალი მოდელის ავტომობილები. რა ვიცი, ოცნებობენ აი ეგეთ ხარისხზე. 82,000 კილომეტრი, არ ვიცი, აი ესეთი ავტომობილი თუ საქართველოში დადის სადმე კიდე მითხარით, რა თქმა უნდა, ჰედაპი, პანორამა, თეთრი ჭერი, გრავირება, შეხედეთ რა მაგარი რამე ხარ, შედალოცვილო, რა მაგარი, მაგარ მწვანე ფერში. ძალიან მაგარ ფერში, მეგობრებო. ფასით შესაბამისი იქნება. იაფი არ ეღირება. მობრძანდით, დიდდება საქართველოს.